შეხვედრა უმაღლეს საბჭოში წარმომადგენლობითი ორგანოს თავმჯდომარემ სილეზიის სავოევოდოს რეგიონული პარლამენტის დელეგაციის წარმომადგენლებს უმასპინძლა. შეხვედრაზე რეგიონებს შორის ურთიერთობის გაღრმავების საკითხები განიხილეს. მხარეები 4 ძირითად მიმართულებაზე შეთანხმდნენ, გაფორმდა თანამშრომლობის მემორანდუმიც. Ჩვენ დაახლოებით 4 ძირითადი მიმართულება გამოვკვეთეთ, სადაც შესაძლებელია ზოგადად აჭარის ავტონომიურმა რესპუბლიკამ მისმა ორგანოებმა ითანამშრომლონ ამ რეგიონთან და მინდა გითხრათ, რომ სილეზია ქვემო სილეზიასთან ერთად შეადგენს დაახლოებით 8 მილიონზე მეტს და ეს სხვათაშორის ტურისტული ბიზნესისთვისაც და განსაკუთრებით იმის ფონზე, რომ ვცდილობთ ჩვენ ტურისტული ბაზრების დივერსიფიკაციას, მათთან თანამშრომლობა, მე ვფიქრობ, კარგი შედეგის მომტანი უნდა იყოს. ტურიზმი არის ერთ-ერთი მიმართულება, თუმცა ჩვენი სტუმრების დაინტერესება ესება, რომ ეკონომიკური მიმართულებით მოხდეს გააქტიურება, ისინი მათი თხოვნით რამოდენიმე თვეში შეძგება ბიზნეს ფორუმი, სადაც ჩვენი და პოლონელი მეწარმეები შეხვდებიან ერთმანეთს.